თუ გგონიათ, რომ ვულკანი მხოლოდ ქვა და ლავაა, მაშინ თეიდეს ლეგენდა ნამდვილად გაგაკვირვებთ. რა მოხდებოდა თუ მზე რამდენიმე დღით უბრალოდ გაქრებოდა ციდან? თითქოს წარმოუდგენელია, მაგრამ გუანჩების, ტენერიფეს უძველესი მოსახლეობის ლეგენდის მიხედვით ეს მართლა მოხდა აქ, ტეიდეს ვულკანზე. ლეგენდის თანახმად ტეიდეს სიღრმეში ბოროტის სული, გუაიოტა ცხოვრობდა. ერთ დღეს მან ყველაზე დიდი დანაშაული ჩაიდინა. სიცოცხლის წყარო მზე მოიტაცა და ვულკანის გულში დაატყვევა. კუნძული სიბნელემ მოიცვა. ალბათ ბავშვობაში ვერასდროს ვიფიქრებდი, რომ ოდესღაც ისეთ ადგილას აღმოვჩნდებოდი, სადაც მზე იყო დატყვევებული. გუანჩებმა ცის უზენაეს ღმერთს აჩამანს თხოვეს დახმარება. საბოლოოდ აჩამანმა დაამარცხა გუაიოტა, მზე გაათავისუფლა და დემონი ვულკანის ქვეშ სამუდამოდ დაამწვდია. ამბობენ, რომ გუაიოტა დღესაც ვულკანის სიღრმეშია გამოკეტილი და ყოველი ამოფრქვევისას ის ისევ ცდილობს გაქცევას.